Samom si dobisem, vypasom ve gobrebo. Gogorcikna, antalda. İş, zime periyodu. Bana periyoda dardamlar oldu. Bana ay dreyvande bir dreyvande. Dreyvande bir şey kadar okuyun. İşten sonra galiyen seriyozuli. Dade bitti, dinamikada sürede bir var. Doğru sanırım, çukalas çentüs galiyen bir patiyle tümestin aşağı. Arke, da visavdro, İntemaze Romanitz, Marko Uçila, Titkis Kailastris, Argatlar, Snobili, Magra, Aris Ragat, İseti Aspektleri, Romanza, Magra, Beli Ram, Şeyd Reba, İko Şasa Uğro, Şeyd Reba İko Şaka Mato, Da Ratmanda, Evan Devri, Treni, Programis, Droiz Reglamenti, Aris Reba, Kank Zilidi, მოხსენების ადგილისაშორებას მაგრამ მოხსენების შემდეგ რა თქმა უნდა არეუნარ გვიძელას თუ კი არის შეკითხები თუ კი იქნება ასთა გამოთქმა და ასე შემდეგ და ასე ისე რომ შეიძლება ძალიან მოკლედ ჩამოვაყალიბო ის რასაც გეგმა საფრთხელად და თუ რაიმე დარჩება შემდეგ გაუგებარი თუ საინტერესო ჩვენი ფაინდა ჩემთვის სანამ მოხსენებას გავიწყეთ რა თქმა უნდა Kalbatoni, Marina Romeli Cekla, Doran Benime Tutiştin Gamovi de Romsa Tupiriko. Şöyle, Ovelas, Gox, Ayes, Dardi, Esarari Marto, Ukraynis, Dardi, İz, Şaşinele Barat, Dres Ukraynasi Triadeps, Suriye Don Sapurevla, Samatriyan Omsi, Ukraynis Mosak Leoba, Aris, Çabuli, და თელი სოფლიო დამაჩორი ჩვენ საქართველოს მოსახლეობას თანაგრძობას უცხადებთ აი ამ გმირ ხალხს რომელიც იბრძვის სამართლის მართალი საქმეში ვეცავთ რომ ამ მართალ საქმეში გამარჯვებულები გამოსულიყვნენ ყველანი რადგანაც ეს არ არის მხოლოდ უკრაინის საქმე და მხოლოდ უკრაინის ბედი არ არის. ძალიან ბევრი ქვეყანა და მათ შორის ალბათ ერთ-ერთი პირველი საქართველო, რომელმაც უკვე იწვია ამ საშინელების ძინე შედეგი და არავის არ გვინდა რომ ეს განმეორდეს და სხვა ქვეყნებში გავრცელდეს. Mesafor, kalabeyi ise daha kaldır, sito sertakas, Rogor Çay Kandıda da, Rogor Köz Ukrayna, ve Allah tarafından Ukrayna'yı boşaklıyor bu sebebi doğru. Dres, İmdüz, Ukrayna'sı interese bir satış, aram kolu Ukrayna. Rusiz Beyliye, Spasajlı Rusi, Romlebet, İmdüz'yan, Ukrayna'sı interese bir satış. Ağaratırız ama bilmezler, o çakarçalı da çöğeniz gibi bir yatma onda uçuruk çöğeti şu bu akı olamak var. Zalim de bu işte bir ara var, yatma onda çöğeni kıvırtı şu bile bir verdi yani. Efer açı efer o, temas konusunda da biz sağlıkları bilde de arız. Ayrıca biz didiş hesabı, Europe'in bir otiroksiniz, izolyasiya, nitiyelebiz, Edward Kendall'ın rolü muhaktina. Katas Rastot Kmerçaz. Ves atkondas Didian Bavliko. Didian Bavliko harikoriz miyer. Atas Rast Volda Ekstels. Laboratoriyu latron muhaketa sintezi. Orno Kmerçaz. Çınar bir problem muhta. Triotirin sintezi. Dalye Mişalovan Eko. İsi Trats. Organizi, konversiya. Ete otrisat, esamşi. Rol Asebos. Ayer Dadas Kurda. Magrat. Ayes Pelat. ძალიან მნიშვნელოვანი წინამძღვრები იყო ცხადია თიროქსინით მკურნალობის საქმეში, რომ თიროქსინი დანერგილი ყოფილიყო იმ მდგომარეობებში, რომელსაც დღეს ჩვენ ვიცნობ, მაგრამ კლინიკურ პრაქტიკაში თიროქსინის გამოყენება, თიროქსინის პრეპარატის გამოყენება შესაძლებელი რომ გამხდარიყო საკმაოდ დიდი და მძიმე გაიარა მედიცინა. აქ ძალიან ახალგაზრდები რო ხართ, ეს დიდი ბედნიერებაა და ძალიან საცხარულოა, მაგრამ ჩემი თავი სენდოპირობით თუ პირველად დარჩა, იმათ აქვს ძალიან კარგად, რომ
Kiloyu dinit, rogor kurnalo din. Da esko saotari movlena, rodesat pirvela khelshi anomachta kolopi leotiroxinis, eutiroxinis. Magra, ეს ყველაფერი საკმაოდ ხანგრძლივი დროის მუშაობას მოიცავს. აი ამ პრეპარატებს, რა თქმა უნდა, რომელიც მიღებული იყო ცხოველთა ცხვრის ფარსების ჯირკვის დამუშავებით, ძალიან დიდი როლი ითამაშა. თუ ამრავი ხალხი გადაარჩინეს აი ამ ჰიპოთიროზის თუნდაც უძიმესი შედეგებისაგან, სხვა შორის დიფუზურ ეუთიროზურ ჩიპსაც თიროიდით მკურნალობდეთ ხოლმე და მაშინ დაახლოებით ასეთი სიტუაცია იყო. ჩიპის მკურნალობას რა უნდა თიროიდინის დანიშნულობა. და მართლაც, მარჯვნივ მარცხნივ ინიშნებოდა ეს პრეპარატი, სხვა შორის ხშირად ერთად თიროქსიდენ სწორად როგორ. შედარებით უფრო გვიანი. რეალურად ეს მოხდა 70-იან წლებში. იქაც ძალიან საინტერესო იყო ისტორია რომ გვაჩვენეს და საქართველოს ყოველ შემთხვევაში 80-იანი წლების შუა ხანებში უკვე შესაძლებელი იყო თიროქსინის, ლევოთიროქსინის დაბრუნების მარილის გამოყენება. აქ ტერმინი იყო დახმარე ნატრიუმის ლევოთიროქსინი და შეიძლება მიგვიყვეთ მიკითხო ნატრიუმის ლევოთიროქსინი თუ ლევოთიროქსინის დაბრუნება. მაგალითად მე აშევა ლანკამაჩი ვიტყვი რომ გონია რომ ორივე თანახმად შეწყვეტი ეს არის ნატრიუმის მარილი ოღონდ ლევოთიროქსინთან. გამარჯობა, ეხლა ეს არის ყველაფერი მნიშვნელოვანი თემა. დაინერგა კლინიკურ პრაქტიკაში. ჰიპოთიროზის დროს სინთეზური პრეპარატები, როგორც გითხარი, ცოტა მოგვიანებით გახდა ხელმისაწვდომი, მაგრამ მიუხედავად იმისა, 80-იანი წლებიდან მოყოლებული რომ არის აი ეს უკვე კლინიკურ პრაქტიკაში ფართოდ დანერგილი ლევოთიროქსინი პრეპარატები, დღემდე არის გარკვეული პრობლემები აი ამ შესანიშნავი პრეპარატების მომავალთან დაკავშირებით. აქ დაასახელებენ ხოლმე ფარმაკოგენეტიკური საკითხების უზრუნველყოფას, აქ ხოლმე ადგილი, არასწორი ინტერპრეტაცია შეიძლება იყოს, არასაკმარისი ყურადღება შეიძლება ექცეოდეს იმ საკითხებს, რომელსაც ლევოთიროქსინის ყურადღების ეფექტურობაზე გავლენა აქვს, ხარისხი და ასე შემდეგ. სხვა შორის, ლევოთიროქსინის ყურადღების ხარისხის მსჯელობისას ახლა ბოლო წლებში განსაკუთრებით აი ამ ხარისხის საკითხს ექცევა ყურადღება. ამ საკითხს რომ განიხილება ისეთი თემა, როგორიც არის მაგალითად რაოდენობრივი სტანდარტის ზუსტი დაცვა საწარმოო პროცესის ტექნოლოგიური დონის სამართლებრივ, როცა გაიხსენებული აქტიური კომპონენტის ქიმიური და რაოდენობრივი სტაბილიზაციის პრობლემა. იმიტომ რომ ძველი წინამორჩენებობა აღნიშნავდა, დროთა განმავლობაში ეს ლევოთიროქსინის ნატრიუმის დეგრადაცია ხდება და აქტიური ინტერაქცია რაოდენობა მცირდება. თურმე ბევრ ამას ეფუძნება დამოკიდებული და აერთერთი ისიც იყო დასახელებული შემადგენლობაში, ანუ არააქტიური კომპონენტის ცვლილება, როგორ დადებითად იმოქმედა ქიმიურ სტაბილურობას და რაოდენობრივ სტაბილურობას. ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგჯერ არ ექცევა სათანადო ყურადღება სხვადასხვა კომპანიის მიერ პროდუცირებული თიროქსინის პრეპარატების ურთიერთშენაცვლებადობის საკითხი. და ამ თემაზე მე ცოტა მოგვიანებით ორივე სიტყვას კიდევ შევხედავ. და აი ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი და შეთხოვითი არის, როდესაც 2018 წელს ევროპის თიროიდულ ჟურნალში, თიროიდული ასოციაციის ჟურნალში გამოქვეყნდა ესეთი სტატია სათაურით ევროპის თიროიდული ასოციაციის და საერთაშორისო თიროიდული ფედერაციის ერთობლივი განაცხადი ლევოთიროქსინის პროდუქტების ურთიერთშენაცვლებადობის შესახებ ევროკავშირის ქვეყნების ფარგლებში. 2018 წლის პუბლიკაცია ეს. სტატიის ავტორები აღნიშნავენ, რომ ევროპის ბევრ ქვეყნებში დადასტურდა არასასურველი გველის ეფექტების არსებობა ერთი და მეორე ფარმაცევტული კომპანიის პროდუქციაზე გადასვლის დროს. და სხვა შორის იყო ძალიან ბევრი აჟიოტაჟი საფრანგეთის
სამეცნიერო პრაქტიკაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აცენტეს პრობლემები გამოუაშკარავდათ, აგრეთვე ლეოსტეროჩინის როგორც პრეპარატის მნიშვნელოვანი მახასიათებლების პრეპარატის თავისი მახასიათებლები და როგორც მოხერხება აი იმ ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც პრეპარატის წარმოების ტექნოლოგიის ცვლილებას უკავშირდებოდა. შესაბამისად, საჭირო გახდა რაღაც გარკვეული დასკვნების გაკეთება და რეკომენდაციების ჩამოყალიბება და აი აქ ამ სტატიაში ევროპის თიროიდოლოგთა ასოციაცია და მსოფლიო ფედერაცია თიროიდოლოგი აი ესეთ რეკომენდაციებს ფარულობს. სასურველია, რომ პაციენტი მკურნალობდეს ერთი რომელიმე წარმოების ლეოთიროქსი. თუ რაიმე მიზეზის გამო საჭირო გახდება სხვა წარმოების პროდუქციაზე გადასვლა, მაშინ ექსპირაში აუცილებელია სისხლის გამოკვლევა ლეოთიროქსინის დოზის შეცვლის საჭიროებაზე მჯერობისას. ეს მოთხოვნად ეს რეკომენდაცია გამომდინარე სწორედ იმ იდეიდან, რომ ერთი კომპანიის პროდუქცია ზუსტად ვერ იმეორებს და ვერ გაიმეორებს მეორე კომპანიის პროდუქციის თვისებებს და რომ არ გამოიწვიოს აი ამ ცვლილებამ ერთი კომპანიის პროდუქციიდან მეორეზე გადასვლა, არ გამოიწვიოს ჰიპოთიროზის მაგალითად დეკომპენსაცია, საჭირო არის სათანადო კონტროლი და რომ ეს თუნდაც უმნიშვნელობა განსხვავება სხვადასხვა კომპანიის პრეპარატებს შორის თურმე არწვის უმნიშვნელობა ყველა ჩემი მოხსენების დასასრულს მექნება საშუალება რამდენიმე მაგალითის დემონსტრაციას. მეორე რეკომენდაცია ასეთია: ლეოთიროქსინის პრეპარატის რეცეპტურის წარმოებაში ტექნოლოგიური ცვლილება, ეს უკვე წარმოებას ეხება, ტექნოლოგიური ცვლილებისთვის წარმოებები წინასწარ უნდა იყოს მომზადებული, რაც გულისხმობს დაგეგმილი ცვლილებების შესახებ ყველა დაინტერესებული მხარის დროულ ინფორმირებას და ასეთი დაინტერესებული მხარი ჩამოთვლილია სამედიცინო პერსონალი, ენდოსკოპოთა ეროვნული საზოგადოება, სამკურნალო საშუალებათა შეფასების საბჭო, ფარმაკოლოგიური მეთვალყურეობის ცენტრი, ფარმაცევტების ასოციაცია და ავადმყოფთა ეროვნული ან საერთაშორისო ორგანიზაცია. სანამ წარმოებელი გადაწყვიტავს, რომ რაღაც ტექნოლოგიური ცვლილებები შეიტანოს, ჯერ უნდა ჩააყენოს აი ეს ორგანიზაციები საქმის ქვეშ. პრეპარატის შემადგენლობაში ცვლილებისათვის მზადებაში გათვალისწინებული უნდა იყოს მონიტორინგის გეგმა, რომელიც უნდა გააქტიურდეს ცვლილებების დანერგვა. ანუ მე რომ წარმოებელი ვარ, კი გადავწყვიტე რომ შევცვალო რაღაცა წარმოების ტექნოლოგიაში, მაგრამ შეიძლება მე ვერ გავითვალისწინო ის, რასაც სხვა აი ჩამოთვლილი ორგანიზაციები და წარმომადგენლები გაითვალისწინებენ და მონიტორინგი უნდა იყოს იმისათვის, რომ მე რომ ამბობ რომ აი ამ ცვლილებას დადებითი შედეგი ექნება, აი ამ მონიტორინგმა უნდა დაიდასტუროს, დაადასტუროს, რომ ნამდვილად ცვლილებები არის დადებითი შინაარსი და არა ვთქვათ უარყოფითი, რაც ვთქვათა შორის იყო შემთხვევით დადასტურებული ასე. და კიდევ ხელისუფლება ამ სადაც ეს წარმოება ხორციელდება, რომელ ქვეყანასაც ვთქვათ ეკუთვნის ეს წარმოებები, ხელისუფლებამ უნდა ჩამოყალიბოს არაოდნდაზროვანი მოთხოვნები ლეოთიროქსინის აქტივობის მიმართ. აი რა მოთხოვნებით უნდა აკმაყოფილებდეს ლეოთიროქსინი პრეპარატი და გახირული უნდა იყოს ლეოთიროქსინის ახალი პრეპარატის ბიოეკვივალენტური შეფასების მეთოდები. ჩვენ ალბათ ყველას მე გამონაკლისიც არსებობს, ალბათ მე იმ დროს გავყვეთ, რომელსაც აქამდე აი ამ ლეოთიროქსინის ბიოეკვივალენტობასთან დაკავშირებით არ ქონდა წარმოდგენილი, თუ რა ძალიან დიდი მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს არამხოლოდ ერთი პრეპარატის ბიოეკვივალენტობა რომ უნდა სტანდარტ შეესრულო, არამედ როგორ უნდა შევამოწმოთ, როგორ უნდა დავადასტუროთ რომ ეს არის ბიოეკვივალენტური, ან როგორ უნდა დავადასტუროთ რომ თურმე ეს არ არის ის, რასაც პირდება წარმოებები და აი ამასთან დაკავშირებით მეთოდები უნდა იყოს წინასწარ გახსნილი. აქ არის ახლა ლეოთიროქსინის ფარმაკოკინეტიკის ძირითად მახასიათებლების შესახებ და არის ზოგიერთი სლაიდი, რომელიც უკვე რუსულ ენაზე იყო ნაწილი, იმიტომ რომ ერთიივე წყაროდან მისარგებლეთ რაღაც რაღაცები და ემთხვევა აქ ფარმაკოკინეტიკური მახასიათებლები ძალიან მნიშვნელოვანია და დეტალურად ამას არ გამიხილავ. არის კიდევ ზოგიერთი ფაქტორის გავლენა, მაგალითად
Leo Tiroxinis Panopu kilimikazı yoksa Rathkaun'da Darya Didimuş oldu ama hayata Rahteva Tirkulemiş Ukmari Şomit Dros, Rahteva Bıdlis Ukmari Şomit Bıdlis Sirozin Dros, Rahteva Asakis Mateva Stanertan, Rugori Sureba Panopu kilimikazı var, Bavşevşi, Anhandas Bulevşi, Rugori Yaris, Simpsons'in Gavlena, Ayam Leo Tiroxinis Panopu kilimikazı olsun oldu da Asya şimdi de Asya. Ayam Bolo, çeyreğe at kırılmışı, nüşalovanı momentelik tuttum. Sonra meri yavaz, muhtar Leo Tiroxinis'e takavşırız. Esmada peli cerçi de oryatasını zekem verişi, yipo biyo ekvivalent topuz krim, şesaterisi, kirobeli sunucunu sakopat, amel işe ertemizin atabist, amelisa da sakopis karşısında kontrolü sakin, o kadar bir tane kadar FDA'yı sunucakken, gamu akabda sakin konuyla dokumenti, წარმოებლების ამის პრობლემებს კაფეთ განისაზღვრა ლეო თიროქსინის დაკვირვების პრეპარატი საბედის ფარმაკოკინეტიკისა და ბიომისაწვდომობის არც ეს ტერმინი რამდენად შეესაბამება იმას ყველაფერს შევარჩიე ინ ვივო გამოკვლევებს და სტადობის ინ ვიტრო აფორმსადობა საკუთრება პრეპარატში მიიღება ეს პოსტანდი არ არის მისი შეცვლა არ მოხდება 2006 წელს იგივე FDA გამოითხოვა ლეო თიროქსინის ნატრიუმის პრეპარატის მწარმოებლებისაგან პროდუქტის სტაბილურობის შესახებ მონაცემები უკვე ეს ინფორმაცია მოიხოვა და ჩაბარდა იმავე წელს ზაფხულში. აი ეს არის სწორედ ეს დოკუმენტი FDA-ის სახელმწიფო დოკუმენტი წარმოებლებისათვის ლეო თიროქსინის ნატრიუმის საბები ფარმაკოკინეტიკისა და ბიომისაწვდომობის ინ ვივო კვლევებისა და სტაბილურობის ინ ვიტრო ტესტირების შესახებ და მიცემულია საიდან Ay mokre amanadeti ayak dokumenti de çadı eser çakla modeli dokumenti ya da bir detay bu kaç olur diyor arar. Magra rabdeni ne amanadeti asa. Saatte ko bazar eski bir dokumente rogasa. Saatte ko bazar de prodüksiyon konu sponsoru bu. Malde bu ya ya gana portiyo ko bir misal ko mokus proje in vivo. Am proje sonunda kamyonun iş prodüksiyon roman çok bazar diye kam am proje müstüskem de daha mı zor lagat mı katesi karıştırıyorum. ფაქტურად მოწმება გამოდის და მე სინამდვილეში ცუდ პროდუქციას ვუშვებ და შენ რომ ამბობ რომ მე შენთვის კაი პროდუქციას არა ბაზრიდან უნდა იყოს ამოღებული და ის უნდა იყოს შემოწმებული რომ გამოსაკვლევი ტაბლეტები უნდა იყოს სერიოზული წარმოებიდან და შეესაბამებოდნენ ამ წარმოების ნორმატიულ მოთხოვნებს ეგრევე ასეთი ფასიფიკატორები და აქტივისტები სოფიოში არ გვაქვს გამოკვლევის შედეგებმა უნდა გამოავლინონ იმ ძირითადი მოხმარების შესაბამისობა, რაც გულისხმობს პროდუქციის საკმარის სტაბილურობას კვლევისათვის დადგენილი სრული დროის განმავლობაში. სტაბილურობის შემოწმებისათვის გამოყენებული უნდა იყოს ბიოსერვის მასალა, რომელიც პროდუცირებული იყო შემოწმების დაწყებამდე პერიოდში და აგრეთვე ეს მასალა, რომელიც გამოყენებული და შემოწმების პროცესის დაწყებამდე. ეს ყველაფერი მოთხოვნები არის ხარისხის შემოწმების შედეგების საიმედოობის ინტერესებიდან გამომდინარე. პროდუქციის სტაბილობის, აქტიობის და ერგონომიკის შესახებ კვლევის აი მიაქცია ყურადღება რა პარამეტრებს ექცევა მნიშვნელობა იგივე ლეო თიროქსინზე. მასში არსებული აქტიური ნივთიერების სტაბილობა, აქტიობა და ერგონომიკა ტაბლეტის შემადგენლობაში. აი ესენი უნდა იყოს დაცული და უნდა იყოს წარმოდგენილი FDA-ს. საკმაოდ დიდი ხანია, რაც სოფლიოში ჩამოყალიბდა გამოკვლევის ტენდენცია ლეოთიროქსინის ხარისხის მიმართ მოთხოვნების გამკაცრების აუცილებლობის შესახებ. ეს პუნქტი გვაქვს ლეოთიროქსინის პრეპარატის მოქმედი ნივთიერების ზუსტ შემცველობა გაცხადებული დოზის 80%-დან 100%-ამდე დიაპაზონში. ადრე ნაკლებად ზუსტი იყო ეს და ეს იყო 90-დან 100%-ამდე. თუ დაუკვირდებით. სინამდვილეში რა არის? რო პრეპარატი მე ზე არ ლაპარაკობ და ახალ კომპანიაზე არ ლაპარაკობ. პრეპარატი, რომელსაც აწერია რომ ტაბლეტში შედის 100 მიკროგრამი, თუ თურმე შეიძლება რომ აი ეს ტაბლეტში იყოს 90 მიკროგრამი, მეორე ტაბლეტში იყოს 100 მიკროგრამი. და რადგანაც აბსოლუტური სიჟუსტის დაცვა როგორც ჩანს 100 მარტივი გადასაწყვეტი არ არის. აი დღეს მეტი თავში წოდებ და იჯახებს.
10 mikrogramı dodavatele, ilk 30 metre yapmıştır, kokaya geçiyor. Hani 10 mikrogramı dodavatele, mayasında kokaya geçiyor da. Çünkü bir hayat aşıklar, dara da, maçla çasıya, çarmıyız mıydı? Ve rartoliya, teknologiya, rodesat, laparakiyariz. Miligramiz, miyatasız, gramiz, menilyon edin, nasıl edin? Da ilk laparakot, çöp, otkın kutu, ne milyon edin, nasıl edin? Sayın çavadınız, nakla dolusketu, zemmet dolusketu. Ძალიან სერიოზულად აისახება ეს თვითონ კურნალობის ეფექტურობას და იმიტომ რომ ცოტა ნათქვამი და მეც მაქვს საფაც რომ ეს არის ძალიან ვიწრო ფანჯა რა აი ამ ველოთიროქსინის მოქმედებისა. ეს კადრი ძა გამოყვება ფეთოლი უშულად იყო და აი ამ კადრის ტექსტი განიხილა ჩვენმა პატრიციონმა უკრაინელმა კოლეგამ. Ay, rahatlamayın, gerçekten durumun sizlüsünü dağıtsa, asetli dilbişoğlu'nun preparatı, o tabletin mokvedinin terapis, rağodinomis, ertnayı sizlüsünü de vargisiyonumis, vadis gamalova. Şimdi de, protokolmi lobaşı, kurumu es, preparatis, vargisiyonumis, vadis, siz de bağlı. Ofa, argomi, de siz etti, başka da olsa, kere, çeyni kodmanın, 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 Yapsın biz. Mene 80% çamurluşu aktif olmaz. Ama 80% zinaj tutuyorsun. Arada, çöğren konusluğu ekimedi. Preparasyonu var, konuya var. Asi mikrogram yani. Asi mikrogramın teli var, bir şey anlamış. Ama bu kasatlarımızın var. Ufrokşirat var kontrol. Robert klinik uğrayın. İse laboratoriyonu arametre. Tutsa, ez kşirat dakav şirat uğrayarız. Harcis, zdaştan, rad çesat edeliya. Ars, sadaz doğu kompanyan gobbiç olur, romeniz afinanses, da patsiyentat gauçuda romeniz tuki sabitari zimidan afinanses ayak olamaz. Ezen, çeğen yukayar, gafet uğrayıp oda. Ასე გაცხადებს ქართული ლექსი. პროექტის შედეგების გაფორმებისას ერთი მხრივ გასათვალისწინებელია თიროტოკულის ჰორმონის კონცენტრაციის ფიზიოლოგიური მექანიზმების გამოწვეული ცვლილებები, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ პრეპარატის თვისება კი არ შეგვეცვალა და განსხვავება ლაბორატორიული კლინიკური გამოვლენებში, იმიტომ რომ მოხდა მაგალითად იგივე თიროტროპული ჰორმონის და სხვა სხვა ფიზიოლოგიური ფაქტორების ზეგავლენა. აი მაგალითად. თიროტროპული ჰორმონის სეკრეციას გარკვეული კულტურული ხასიათი აქვს, რაც თუთებში მეტრეობით განისაზღვრება. უფრო მეტია ცირკადული რიტმი. ღერამის განმავლობაში თიროტროპული ჰორმონის შერჩევობა სისხლში ფიზიოლოგიურად განსხვავდება დილის საათებში ყველაზე ნაკლებია, საღამო საათებში ყველაზე მეტია. ამიტომ არის რომ სტანდარტები, ნორმები, რაც არის თიროტროპული ჰორმონისა, ის მიღებულია სხვა სტანდარტულ პირობებში, ანუ დილის საათებში. და ახლა ზოგიერთ კი არის რომ პაციენტი მოდის პირველ 3-4 საათზე, მეორე ბარში, ისე რომ მე ჩოპიდან ჩამოვედი, ფაილიდან ჩამოვედი, ყველ ვეღარ მოვალ. მაგ სამწუხაროდ მასაც იძულებული ხარ რომ პირველ საათზე აღებული სისხლის სინჩი ჩაატარო გამოკვლევა, მაგრამ ეს მაინც უნდა გამოთვალისწინო. როცა ვიცით, რომ რაღაცა გამონაკლისია. ან კიდევ სეზონური ჩარტმადობა ძალიან ხშირად არ ექცევა, ამას ყურადღება. არადა ეს არ არის ჩვენი მოგონილი ამბავი, დაბადება ზამთარში ადამიანი. ჩვენ ახლა ექიმები ვარ და ადამიანებზე ლაპარაკობთ, რომ ცხოველებს ისე გიხდებით. ჭირდება მეტი თიროქსინი. Rato çirdeva imitom rom amitom da amitom tüyoda çirdeva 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 temperaturu da aşağıda gaşı. Es, sonra tiroksi, tirodil hormonu biz sekreciyiz gazliyere bakımda gamo ucuz. Darabur gazliyere de sekreciye tirotropulma hormonu bunda meti stimulasyon yok. Amitom zantarşı meti ya. Tirotropul hormonu zonu. Zafuşi nakledi. Başarız amis imitasyon. Sıvıdım. ზამთრის განმავლობაში ჩვენ რაღაც ენდოგენური სეკრეცია, ვთქვათ, აღარ აქვს ფარისები ძირკვა. ენდოგენური სეკრეცია, ცხადია, ვერ მოიმატებს, იმიტომ რომ სეკრეცია არ არსებობს. ჩვენ დოზა შედარებით უნდა გავზარდოთ. ზამთრში იგივე დოზა, რაც ზამთარში ეუთიროზის
ესე რაღაცა გარანტია ზაფხულში შეიძლება მედიკამენტური თიროიდოსი გამოიწვიოს. ამიტომ იძულებული ვარ ამ ფაქტორსაც ანგარიში გავუწიო. და ბოლოს ასაკობრივი ცვლილება. ამასაც ხშირად უგულვაყოფენ ხოლმე ზოგიერთი ჩვენი კოლეგები და 80 წლის პაციენტისთვის ორნალობის პროცესში ცდილობენ თიროქსინის, ლევოთიროქსინის ისეთ დოზა მისცეს, რომ ორშულქავს რომ ატყობს თიროიდული ჰორმონი იმასა დაეთანოს 90 წლის პაციენტის და რის გამო ესეთი პაციენტები არაიშვიათად შეგვხვდებიან გადაუდებელი კარდიოლოგის გამოყენებაში მოცეცინე არითმეტი თიროიდების ფიბრილაციით და ძგულის უმარშავის გამო. ასაკობრივ ფაქტორს უნდა მიექცეს ყურადღება. რაც უფრო მეტია ასაკი, ფიზიოლოგიურად უფრო ხშირად თიროიდული ჰორმონის დონე უფრო მეტია. არ არის ის 4-მდე, როგორც ასეთი და ოპტიმალური პრინციპი შეიძლება აღგადგენში 2-3-მდე არჩევა სათირო. მაგრამ ასაკობრივ ადამიანებს 6 შეიძლება ზოგჯერ 7 გააჩნიათ ამ ფაქტორს, აქ ჩვენ დეტალებში ჰიპოთიროიდის მართვაზე არ გავცავთ, მაგრამ აი ამ ასაკობრივ ფაქტორს ყურადღება უნდა მიექცეს. და კიდევ თიროიდული ჰორმონის კონცენტრაციის ცვლილება თავისუფალი თიროქსინის კონცენტრაციის ცვლილების საპასუხოა. აქ შეიძლება ითქვას რა დიდი ამბავია, ყველამ ძალიან კარგად ვიცი, როცა თავისუფალი თიროქსინის კონცენტრაცია მატულობს, შესაბამისად ტლებულობს თიროიდული ჰორმონის კონცენტრაცია. მაგრამ არ დაგვაწყდეს აი აქ არის ერთი ასეთი მომენტი. გარკვეულ დიაპაზონში თიროიდული თავისუფალი თიროქსინის კონცენტრაციის კარკვეულ დიაპაზონში დიახაც არის პირდაპირ პროპორციული დამოკიდებულება. მოიმატებს თიროქსინი, შესაბამისად დაიწყებს თიროიდული ჰორმონი. მაგრამ ყოველი პაციენტისთვის არსებობს რაღაც ინდივიდუალური დონე თიროქსინისა სისხლში, როდესაც ოდნავ შეიძლება გაიზარდოს თავისუფალი თიროქსინის კონცენტრაცია და მკვეთრად მოკლებულობს თიროიდული ჰორმონის კონცენტრაცია. აი ეს არის სწორედ აი აქ ლოგარითმული და თუ იქ პირდაპირ პროპორციული დამოკიდებულება იმ დიაპაზონში, აი რაღაც დიაპაზონში, რომელიც ჩვეულებრივ თიროქსინის საკმაოდ მაღალ კონცენტრაციას უკავშირდება, უკვე ეს დამოკიდებულება არის ცოტა გასხვავებული და აი აქაც ხდება ჩვენ აი აქ როგორ მკვეთრად კლებულობს ეს მაჩვენებელი. აი აქ რა თქმა უნდა მე არც ისეთი ბოროტია რომ დეტალურად დავიწყო აი აქ კადრების გახილვა, მაგრამ არის ძალიან საინტერესო ინფორმაცია და დაინტერესებულ ადამიანებმა აუცილებლად უნდა გადახედოს რა გავლენა აქვს სხვადასხვა პრეპარატებს ლევოთიროქსინის ფარმაკოკინეტიკაზე. ამას ჩვენ აუცილებლად უნდა ვითვალისწინებდეთ კლინიკურ პრაქტიკაში. და ყველის ფაქტორთან დაკავშირებით ახლა თუ ვაპარაკეთ ნაკლავ შეწყობას. ძალიან ხშირად მოდის პაციენტი, მე რა თქმა უნდა შორსავარ იმაზისაგან, რომ უკრიტიკოდ მივიღო თქვათ ის ინფორმაცია, თქვათ რასაც პაციენტი გეტყვის. გეტყვით რა მხედველობაში. ფურცელით ეს უჭირა თქვათ ჩვენი ექიმი დაწერილი და პაციენტს უწერია, რომ პრეპარატი მიღების შემდეგ მინიმუმ 1 საათი საკვები არ უნდა მიიღო. კი, ზოგადად წელია 9 საათი, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში თიროიდოლოგთა ასოციაციების უმრავლეს დაწესში 1 საათიან ინტერვალზე ლაპარაკობს. და პაციენტი მეუბნება, მე 15 წუთში მიდევს საკვები. თქვენ ეგრე მითხარდა, ხელში უწირავთ, თუმცა სადაც წელია 1 საათი არ შეთანხმდება. ანუ მე ამით იმის თქვა მინდა, რომ ასე უკრიტიკოდ თუ არ ვაპირებ მე რომ ეს ყველაფერი გავა ზოგადო, მაგრამ სამწუხაროდ არის პაციენტი, რომელიც მოდის მაგალითად და ძალიან ცუდი შედეგები აქვს, გამოდის საკმარისათვის ერთი დოზა არ შეიძლება ერთი შეგეყვანოს და რომ გამოჩნდება და აღმოჩნდება თიროქსის მიიღებ და მიაპოვებს ხავას, იმიტომ რომ მოსწორდა რომ მე ხავად ვარ დავლიები ერთხელ არ მარგება. არადა ხავა არის ის, რომელიც ბლოკავს თიროქსინს და ჩატარებს მისი ეფექტი განახლებულია რამო ძალიან ფართო შეჭრილია. იგივე შეიძლება იყოს სოიოზე, იგივე შეიძლება იყოს პარკოტების ფარმაკი, მოსნოვანი კომპლექსები და საშიში. ამიტომ ამას ყურადღება უნდა მიაქციოთ. და აი ეს ზოგიერთი პროდუქტია, რომელსაც ჩვენ იძულებული ვართ სამნახევარი
ხის ამი მე დავაწერე. აქ შეიძლება ფიქრები იყოს რა სამაგიეროდ. ამ წუთში მე მას ვერ იფასებ და თვითონ რო არ არის, მოხსენების შემდეგ შემდეგი თემა საკალმატებს მიდღე. თითო როგორ აღმოაჩინო. აი სახალი კონკურენტების პრეპარატი რომელიც ნახავ ეს არის სხვადასხვა კუთხით გასახრიდული საკითხი. მაგალითად არამხოლოდ ტაბლეტირებული პრეპარატები არსებობს ფიროჩები, არამედ არსებობს მაგალითად ხსნარის სახე. არსებობს ეგრეთ წოდებული ბილი კაფსულების სახე, რომელიც ფიქრობენ და შეიძლება მართალიც არის, რომ უფრო აუმჯობესებს შეწონის პროცესს. მე მოგეცემათ, რომ ყველა პაციენტს ერთნაირი არ აქვს თიროქსიდის პრეპარატი ლაბორატორიაში. შეწოვა და არის ფენერინგი სიტუაციები, როდესაც შეწოვა შეფერხებულია და თუ კი რაიმე გაგვიადგენს აი ამ შეწოვის პროცესს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, მაგრამ აი ეს არის ამერიკის თიროიდოლოგთა ასოციაციის და ჟურნალი უბრალოდ იმიტომ დაფათა, რომ აქ იყო სტატია გამოქვეყნებული, რომ სადაც ლაბორატორია რომ დიახ ძალიან კარგია, რომ ასეთი ცნობები არსებობს, მაგრამ ჯერ საბოლოოდ ნუჩავთ რომ ეს გადაწყვეტილია, რომ ნუჩავთ რომ ეს პრობლემა აღარ არსებობს, იმიტომ რომ შესწავლის პროცესია ჯერ მარტო როგორც ეკონომიკური ეფექტურობა, ისე სამედიცინო თვალსაზრისით დაგეგმობა. და ნუ ალბათ უნდა ვახსენოთ, რომ საჭიროების შემთხვევაში და განსაკუთრებული აუცილებლობის შემთხვევაში არსებობს საინექციო პრეპარატი ლეოთიროქსინისა, რომელიც ნუ ჩემს ისულებული ვარ რომ გამოვიდეს. და აი ამ დემონსტრაციისათვის უბრალოდ მონაცემები 24 წლის ვაჟი დიაგნოზი ქრონიკული ავტოიმუნური თიროიდიტი პირადი ჰიპოთიროიდიტი აქ რასაც ახლა გაჩვენებთ ეს არ არის რეალურ დროში აღებული სისხლის სინჯერი. უბრალოდ მე ამოვიწერე რომელი თიროქსინის რა დოზას იღებდა პაციენტი როცა მიიღო თიროტროფული ჰორმონის კვლევის შედეგი და მერე რაღაც გარკვეული ფრივი სახე დავალაგე ამან არაფერი არ გააკეთა, უბრალოდ დავინახეთ რომ გადაკომარი ნახო. რას მიგაქცე თქვა ყურადღება და ვისთვის მოიტანე ეს? ძალიან ცივი დიაპაზონშია. 112 მიკროგრამიდან 122 მიკროგრამამდე თქვა. ჯესეთი ერთი და იგივე დოზაზე სხვადასხვა დროს მიღებული იყო სხვადასხვა პასუხი. რატო? შეიძლება ერთ-ერთი მიზანი ის იყო, რომ ერთგან 90 მიკროგრამი იყო და მეორე ტაბლეტში 110 მიკროგრამი. არ ვიცი. შეიძლება ლაბორატორია და საერთოდ ლაბორატორია არის დამტევების ბაცი. სისხლიან გაცვლას შეიძლება ლაბორატორიას 100 მიკროგრამი არ მოეწონა, დავეტაკები ხოლმე და მაჩვენებენ მერე აი ეს როგორი ბუნები იყო, როგორი სტანდარტები იყო, ესე ისე. დიახაც ჩვენ კაცები გუნდავით ლაბორატორიის მიმართ, იმიტომ რომ არ აქვს უფლება ლაბორატორიას ყურადღებით მოახდინოს, მაგრამ არ ძალიან დიდი როლს თამაშობს პატიოსტება ეთიკის მისიერება და არც იმას გამოვიცხა რომ აი ესეთი განსხვავება ერთი და იგივე დოზაზე იყოს რაღაცა სხვა ფაქტორებზე, მაგრამ მეორე რამიდან რამზე მიდა თქვენ ყურადღება გავამართლოთ რა შეიძლება აღმოჩნდა საკმარისი თიროქსინის დოზის დღიურ დოზაზე ლაპარაკობ და თიროტროფული ჰორმონი როგორ წეთრა დაქვეითა აღარ მომო ეს რომ 7 მეტი იყო აი 112-დან 124-მ 12 მიკროგრამზეა ლაპარაკი და როგორ წეთრა შეიცვალა და თან მიაქცეს ყურადღება რომ თიროტროფული ჰორმონსა და თანხმად თიროქსინის დოზას შორის იყო აი ესეთი საკმაოდ მაღალი კორელაცია ეს ნოლებს საკმაოდ მაღალი კორელაცია აი ამ ფასარში ანუ ცინე დოზის ცინე ცნებასა ზოგჯერ შეუძლია ძალიან მკვეთრად შეცვალოს სისხლის კვლევის შედეგები და ამიტომ არის რომ ზოგჯერ ოდნა ცნება შეიძლება არასასურველი მედიკამენტური თიროტოქსიკოზის გამოწვევა ან შეიძლება პირიქით არასასურველი დეკომპენსაცია ჰიპოთიროიდის. აი შემდეგი მაგალითი 79-ის მამაკაცია, მას მრავალგვარი ტოქსინური ჩიტი ჰქონდა და რადიოთერაპია ჰქონდა ჩატარებული 2014 წელს და ეს მონაცემი არის ეხლადელი, ანუ დაახლოებით 8-7 წლის შემდეგ აი ამ რადიოთერაპიის ჩატარებიდან და აი ახაც რა თქმა უნდა ბევრი კითხვა შეიძლება დაიბადოს, მაგრამ აქაც არის ძალიან კრაფიო მაღალი კორელაცია თიროტროფული ჰორმონის დონესა და თიროქსინის დღიურ დოზას შორის და აქაც არის როგორი ვიწრო დიაპაზონში საკმაოდ კვეთრი ცვლილება თიროტროფული ჰორმონის ფერებზე. 82 წელს გავატარე ქრონიკული ავტოიმუნური თიროიდიტია, თიროიდი ჰიპოთიროიდოზი, ეს დიდი ხნის პაციენტია,
Daha dediğimiz için boyu da finala çıkar. Sonra Didi Çipi, Bravo Panzovani faktörler. Sağberatçıdan boyu da çıkar. Eskiden bir tane boyu da kitkara. Yok. Dres haram kari istiraktiye. Didi Çipi yavara, kari atropi uniforma. Tiroidit subrat yapo kronik bir yavada bunu. Tiroidit gamı şetri parçeli tipali. Magram. Aşağı bir de gavdinar italiyon tkilat havad. Doze biz gada çarpe bastan. Mimarte başı da. Ay nakar. Akad zusta digire. Magali. Korelatsiya varis tiroksigil doz osada tirotro kukurmuş varis. Da oda samuzda orna kerrida. Samuzda totmada anda. Mikrogramis. Şu torna kaferi mikrogramis. Şu leba. Ayasetin petri დაქვეითება გამოიწვია მე სპეციალურად ავარჩი ის შემთხვევები სადაც ძალიან მაღალი იყო მგრძნობელობა თიროქსინის დოზის ცვლილებისადმი და ამით მინდოდა მეტყვა თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს სიზუსტეს რომ თიროქსინის პრეპარატის ხარისხი იყოს მაღალი და მასში 100 მიკროგრამი დაწერია არ იყოს 100 მიკროგრამის მაგრამ 80 და 60 მიკროგრამი რა შეიძლება უნდა სტაბილური იყოს ეს შემადგენლობა ის რომ ყველა პაციენტი ესე არ არის ალბათონ აიასეთი ალბათონი ძანდებოდა ქრონიკული აუტოიმუნური თიროიდიტი რამდენად ხონდა მაგრამ ჰიპოთიროიდი არ ხონდა ხონდა პანზოვანი წარმონაქმნები და ექიმმა ჩათვალა რომ უნდა უკურნალოს თიროქსინი და აძლევა და ეს რა ქვია საკმაოდ დიდ დოზას თიროქსინს აი რაღაცა გარკვეული აქ როგორ გითხარით ეს არ არის რეალურ დროში თარმინდებული უბრალოდ 100 მიკროგრამსაც იღებდა და ჰქონდა აი ასეთი თიროტროპიკ ჰორმონი მე თანთანები დოზა რო შეუმცირა და ბოლოს მოუხსენ ნებისმიერ სამწელიწადია გასული და დღესაც ჩვენი რაც არის არავითარი ნალჩებიანი კვანძები იმას არ აერ და არ სიძდება ეს კვანძები და არაფერი ფაქტიურად არავითარი კორელაცია არ აღმოჩნდა თიროქსინის ძლიერ დოზასა და თიროტროპიკ ჰორმონის დონეს შორის იმიტომ რომ ამას საკუთარი თიროქსინი საკმარისი ჰქონდა და ის ბუფერის როცასრულებდა რამდენი ენდოგენური თიროქსინი გაზარდა იმ ჩემი ცოდვისაც რამდენი საკუთარი შეუმჩნდა და პირიქით აი ამით მინდა იმის თქვა რომ ყოველთვის მაღალი მგრძნობელობა თიროქსინის პრეპარატების მიმართ არის მაგრამ რა ქნას იმან ვისაც ეს მაღალი მგრძნობელობა იმან უნდა მიიღოს მაღალი სიზუსტის ხარისხის პრეპარატი დიდი მადლობა გულებით